მოგესალმებით, ეს არის მილენიალი, მე კი ნუკრი შოშიაშვილი გახლავართ. დღეს ჩვენი სტუმარია რამაზ საყვარელიძე, მოგესალმებით. სალამი, ყველასთვის ცნობილი. დიდი პატივია თქვენი სტუმრობა ჩვენთვის. და დღეს შევეხებით მიმდინარე პროცესებს, როგორც საერთაშორისო, ისე შიდა პროცესებს. პირველ რიგში ყველაზე დიდი სიახლე ეს არის ტრამპის გაპრეზიდენტება. ჩვენ უკვე ვიხილეს, რომ მთელ რიგ საერთაშორისო ორგანიზაციებს, USAID და სხვებს დაფინანსება შეუწყდა და ასევე ვიხილეთ აქამდე არ ნახული, ბევრს არ წარმოედგინა ტერიტორიული პრეტენზიები შეერთებული შტატების. და უკვე საუბარია მექსიკაში ეგრეთ წოდებულ სპეციალურ სამხედრო ოპერაციაზე კარტელების წინააღმდეგ, რომელსაც უკვე სტატუსი შეუცვალეს უცვლიან და ტერორისტებად აცხადებენ. რაც უკვე იძლევა იმის საშუალებას, რომ სპეციალური სამხედრო ოპერაცია აწარმოო. იცვლება სამყარო. მასთან ერთად თან ძალიან სწრაფად. და მასთან ერთად რაღაცა პროცესები მიმდინარეობს საქართველოში, რომელიც გონია, რომ გუშინდელი დღეა. იმ რეალობაზე აღარ არის რეფლექსია, ყოველ შემთხვევაში აქციებს რო ვაკვირდები, რაც მიმდინარეობს მსოფლიოში. ეგ რასთანაა დაკავშირებული? ესაა იმასთან დაკავშირებული, რომ ადამიანის გონება ცოტა კონსერვატიულია და სიახლეებს ცოტა გვიან იღებს? თუ ეს არის რაღაც სპეციალური რაღაცა? ჩვენ გინდათ ჩემ პროფესიას. ხო. მენტალიტეტი შევეხოთ, ხო? თუ ეს არის უბრალოდ ეგ ესე დაკვეთა, პოლიტიკური დაკვეთა, თქვენ სხვა თემაზე არ უნდა გააკეთოთ აქცენტი, მხოლოდ ერთი მიმართულებით უნდა იაროთ და ეს უნდა იყოს პოლიტიკური დღის წესრიგი. საკითხში დასმაში საკითხისა გეთანხმებით და ჩემი აზრით არის სწორედ მეორე ვარიანტი. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს ენციკლოპედისტები არ სხედან ქართულ ოპოზიციურ სპექტრში და არც სახელისუფლებაში. ინტელექტის პრობლემა მე მგონი არ არის. პრობლემა არის დამკვეთის არსებობა, რომელსაც ჭირდება აი ეს პროცესი. გვაფიქრებინებს რეაქციები, დღესაც გაისმა ეს რეაქციები. მაღლობელი უნდა გამოუშვათ, პლატფორმა გაკეთდა საერთოდ. ოღონდ ლაპარაკი იმაზე რა მოხდა, რატო დაიჭირეს სამაღლობელი, რომ კი, ამ ქალის ტრაგედია უდავოდ არის, მაგრამ იქ პოლიციელი შეურაცხყოფაც ერისთვისაა ტრაგედია. ხო და აი ესეთი ხო შეიძლებოდა, ნუ ეხლა როგორც მაგალითად მე ვამბობ, რომ ტრაგედია შესაბრალია ადამიანი ამ დღეში, გამოუშვათ მიუხედავად იმისა, რომ მან დააშავა. არა, მან დააშავა, მასაც რამეს არ ამბობენ. არ ამბობენ, ხო. და მასეთი ტექსტი, რომ ვინმემ რაღაცა დააშავა. ნუ ეხლა ქალბატონ ნატასთან არის ეგ. იქამდე იყო ცეცხლი მაშხალების ცეცხლის ქვეშ ყოფნა. ხო არაფერზე არ არის ის რეაქცია, რომ ოპოზიციის მხარეს და რაიმე გადაცდომა არის. მხოლოდ ხელისუფლების კრიტიკაა. და რატო? იმიტომ რომ დასავლეთ ჭირდება დღეს დისკრედიტირებული ხელისუფლება. რატო ხო არ ვიკითხოთ? რატო? და იქაც არ არის. არ იქა უნამუსოები Facebook-ში ვნახავთ ესეთი ისეთ ხო? ყველანაირი შეფასება შეიძლება ვნახოთ. არა, საკმაოდ მარტივი მე მგონი და ართმეტიკამდე დაყვანილი ლოგიკაა. საკვანძო ადგილი თუ არის საქართველო, ჩინეთიდან ევროპისკენ მიმავალი ტვირთების თვალსაზრისით, ამ წერტილის კონტროლი უნდა ამას და პოლიტიკურ პარტიებში, ამ რაც ვახსენეთ, რესპუბლიკური და დემოკრატიული პარტიების დაპირისპირებაში, დემოკრატებს არ უნდათ, რომ ეს კონტროლი ქონდეს კონსერვატიულ ძალებს. მეც ხედავ აი ამ დაპირისპირებაში შიდა ელიტურ ამერიკულ დაპირისპირებას. ამ შიდა ელიტურ დაპირისპირებას. მაგრამ ნუ თუ ესე გეოპოლიტიკურ არეალში ეს შიდა დაპირისპირება ესეთი მნიშვნელოვანია, რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე საერთო შეერთებული შტატების ინტერესი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ შემოდის ჩინეთი, რომელიც პირდაპირი კონკურენტია ყველა დარგში, სამეცნიერო, ეკონომიკური, უკვე სამხედრო დარგში და ასე შემდეგ. და დემოგრაფიულს რო არაფერი. და ეხლა რა მნიშვნელობა აქვს დემოკრატია თუ რესპუბლიკა თუ საერთო გეოპოლიტიკური ინტერესი არსებობს ის, რომ რეგიონში არ უნდა იყოს ჩინელი. არ უნდა იყოს ჩინეთი. რა გვაქვს თუ არა სერიოზულ კრიზისთან საქმე, რომ უფრო მნიშვნელოვანი გახდა არა გეოპოლიტიკური საერთო ინტერესი ამერიკისთვის, არამედ შიდა ელიტური დაპირისპირება. კარგით, გადავდგავთ შემდეგ ნაბიჯებს, მაშინ თქვენი ცნება. თქვენი ესეთი კირკიტა კითხვებით. და მივესალმები მასაც ჩაკირკიტებას. მე ისიც არ ვიცი, გეოპოლიტიკისგან თავისუფალი არის და მარტო პარტიული პოლიტიკა ამ პროცესებში ბაზა, თუ გეოპოლიტიკა შეიძლება იყოს. კერძოდ, რატომ? იმაში, რომ ჩინეთი არ შემოვიდეს კავკასიაში, ამერიკაზე უფრო დაინტერესებულია რუსეთი. იმიტომ რომ რუსეთმა ერთ იწვნია ციმბირში ჩინეთის სიახლოვე და ნახევარი ციმბირი ჩინეთმა ააცალა, ასე ვთქვათ, რუსეთს, ისე რომ რუსეთმა ხმის ამოღება ვერ გაბედა, ჩინეთთან სხვანაირია რუსეთი უფრო მორჩილია და ეხლა კავკასიაში რო შემოვიდეს, აქ რუსეთს გარანტია, რომ ჩინეთი ჩრდილო კავკასიას არ მიაყოლებს. ნუ ეკონომიკური ფაქტორი ერთია, სამხედრო ჯერჯერობით სამხედრო პოტენციალი, ის რომ ჩინეთმა აქ რეგიონში რაღაცა შეცვალოს. რუსეთს ერთი კოზირი აქვს, ცხინვალში სამხედრო ბაზა. ეს სერიოზული კოზირია. რომელსაც ვერ გამოიყენებს ჩინეთთან ურთიერთობაში. რა სამხედრო პოტენციალი ციმბირის დასაცავი არ ქონდა? ხო არ დაიცვა? ნუ ეკონომიკური ათვისება მედის კი, ციმბირის ეკონომიკური და დემოგრაფიული. ივანოვის გვარით უშვებენ და უშვებენ თვალწვრილ მონღოლოიდურ იერის ხალხს. მაგრამ არ იყენებს რუსეთი იარაღს, იმიტომ რომ ეშინია, რომ იარაღის გამოყენების შემთხვევაში ჩინეთმა ისევ და ისევ დემოგრაფიაც, თავისი იარაღის და ეკონომიკას ერთდროულად რუსეთს შეიძლება მიაყაროს. ამის გამძლები რუსეთი არ არის. ხო, არა, ყველა აღიქვავს რუსეთს მაინც როგორც kingmakers, ანუ იმას, ვინც გადაცემს რომელიმე მხარეს მეფობას. თუ ის ტრამპის პოლიტიკა ძირითადად განპირობებულია იმით, რომ რუსეთი აქციოს გარკვეულწილად მოკავშირე დათმობების ხარჯზე არ არის გამორიცხული ჩინეთის წინააღმდეგ. მაგრამ ჩვენ შევჩერდით ევროპასთან. გვაქვს გარანტია იმისა, რომ მით უმეტეს ამერიკაზე გაბრაზებული ევროპა არ იმოქმედებს რუსეთის სასარგებლოდ კავკასიაში. ჯერჯერობით ეს ელიტა არსებული ელიტას არა აქვს ამის რესურსი. ეხლა ვინც არიან ევროპარლამენტში, იმიტომ რომ პრაქტიკულად ისინი ისეთ კონფრონტაციაში ჩაერთნენ ევროპას რუსეთთან, რომლისგან გამოსვლაც საკმაოდ რთულია. ამერიკას ამის ფუფუნება აქვს. აი ევროპელებს რამდენად აქვთ ამის ფუფუნება, არ ვიცი. იმიტომ რომ ყველაფერზე თუ კი აქამდე ევროპის ძირითადი სიმდიდრე საიდან მოდიოდა? იაფ ნედლეულზე, ჩინურ ბაზარზე და ამერიკულ უსაფრთხოებაზე. ეხლა ყველაფერი ამერიკისაა. ევროპაში. ყველაფერი. თან ამერიკის ისე რომ ამერიკა იძახის რომ თუ არ გადამიხდეთ არც არაფერს არ მოგცემთო. ნუ პრაქტიკულად ებრძვის ხო ეკონომიკურ ბრძოლას ომს უცხადებთ. მაგრამ ჩინეთის ფაქტორის გათვალისწინებით რუსეთთან დგება ეგ საკითხი, რომ წყნარად თუ შემოვიდა ჩინეთი შეიძლება რუსული ინტერესები მიჯირყნოს, ასე ვთქვათ. ამისთვის რუსეთს ჭირდება აქ ხელისუფლების შეცვლა. უფრო ვიდრე ნებისმიერ სხვას. იმისთვის, რომ რუსეთი დაიგულოს, აი თქვენ ბრძანეთ, რომ შეიარაღება ამერიკის არის. თუ რუსეთის იქნება შეიარაღება, არ აწყობს ევროპას. ევროპა ესეთი დამოუკიდებელი მოთამაშე არ არის, რომ ეგეთი გადაწყვეტილება. ადრე ქონდა. ხისტი გადაწყვეტილება მიიღოს. ადრე ქონდა. გახსოვთ ერთ დროს საფრანგეთი და გერმანია იძახდა, წავიდეს ამერიკა თავის კონტინენტზე, დაგვტოვოს აქო და როგორც კი წავიდოდა ამერიკა თავის კონტინენტზე და რუსეთი ძალიან გულშემატკივრობდა მაგ იდეას. იმიტომ რომ როგორც კი წავიდოდა ამერიკა, რუსეთი შედიოდა უკვე როგორც ბირთვული სახელმწიფო. ძლიერი ბირთვული სახელმწიფო. მაგრამ ეს არაერთხელ ყოფილა მსოფლიო ისტორიაში მცდელობა. ჰოსჰაუფერის და სხვებიც იძახდნენ ალიანსზე, ხო? ნუ ბერლინი, მოსკოვი, ტოკიოს ალიანსზე იძახდნენ. მაგრამ პრაქტიკაში არასდროს არ გახორციელებულა ესეთი რაღაც. რომელი? ესეთი ალიანსი. რატო არა? აბა როდის განხორციელდა? დაუშვათ რუსულ-ევროპული? თუ რომელს გულისხმობთ? ნუ დასავლეთ ევროპულ რუსული უფრო კონკრეტულად ეს. მას შემდეგ რაც შეერთებული შტატები გამოჩნდა ევროპის კონტინენტზე. მეორე მსოფლიო ომი არა? მეორე მსოფლიო ომი კი ბატონო. არა მე ვამბობ ბერლინი, ვიგულისხმობ ბერლინი, მოსკოვი და ამ შემთხვევაში ტოკიოს მაგალითად პეკინი რო ვთქვათ. უკრაინის კრიზისი რო დაიწყო, მაკრონი და შოლცი პუტინთან გაიქცნენ. რატო? იმიტომ რომ თვლიდნენ და არც თუ საფუძვლოდ, რომ ისინი უფრო კომფორტულად იქნებოდნენ თუ მოელაპარაკებოდნენ პუტინს. ეს აჩრდილი რუსეთის აჩრდილი ევროპის წინაშე ყოველთვის რთული მოვლენაა. მეორე მსოფლიო ომის მერე. გერმანიასაც აქვს შიში და საფრანგეთსაც. მაგრამ მეორე მხრივ უარესი მდგომარეობა შეუქმნა ამერიკამ სუვერენიტეტის თემაზე. და გაიხსენეთ ახლახანს მაკრონიმაც გამოაცხადა და მერე უკვე შარლ მიშელმაც, რომ სუვერენიტეტი უნდა იყოს დაცული, გულისხმებოდა ამერიკის მხრიდან სუვერენიტეტის ხელყოფა. ისე რომ ეს პროცესები, ანტიამერიკული პროცესები მიდის ევროპაში. რისი მკაფიო ანარეკლიც არის დღევანდელი მდგომარეობა. ამერიკაში გაიმარჯვა ტრამპმა და ევროპაში აიწია ლიბერალებისზე ორიენტაცია. არ აყვნენ ჯერჯერობით ტრამპს. ხო ფაქტი? ნუ ხო დასავლეთში, მაგრამ მაინც მოძლიერდნენ მემარჯვენეები. ძლიერდებიან, პროცესია, მაგიტო ვიძახი. ჯერ ძალიან ადრეა ან ერთის გამარჯვება, ან მეორეს. ორივე იბძვის და კი ძლიერდებიან, მაგრამ რიცი დამთავრდება ეგ ბრძოლა ჩემთვის უცნობია. ყოველ შემთხვევაში ის რომ აღმოსავლეთ ევროპაში ცოტა ანტისისტემური ანტისისტემური ძალები ორბანი, სხვადასხვა ფიცო, სხვადასხვა ისინი ყოველ შემთხვევაში თუ არ ძლიერდებიან, იმყარებენ საკუთარ პოზიციებს. ეს ფაქტია, იმის მიუხედავად, რომ ეხლა პრინციპში ერთნაირი პროცესის ვხედავთ ჩვენ საქართველოში, სერბეთში და ასე შემდეგ, ხო? აი ამ ფონზე, მოდი საქართველოს დაუბრუნდეთ. საქართველოში ამ ფონზე მივიდის უკვე რამდენდღიანი აქცია, თვეზე მეტია, ხო? კი, გაზ. აქცია მიმდინარეობს. საბოლოო ჯამში, აი ახლა მე ესე შეკითხვა მაქვს. რა უნდათ, აი საბოლოო ჯამში რო ჩამოვთვალოთ, რა უნდათ, ცოტა გაუგებარია ჩემთვის. აქციის მონაწილეებს. მონაწილეებს? იმიტომ რომ გასაგებია, მათ უნდათ რომ რაღაცა ეს საგარეო პოლიტიკური კურსი, რომელიც ეხლა ცოტათი გადაიხედა, ვთქვათ, უფრო სუვერენული გახდა, უფრო მომენტზე მორგებული გახდა, სიტუაციური გახდა, ვიდრე ეს იყო აქამდე, მაგრამ ეს რატომ არის ცუდი? რატომ არის ტრაგედია? არა გვაქვს პასუხი ამაზე. ტრაგედია არის მათთვის და Facebook-ში ვნახეთ, რომ ლამის გინება არის, ხო, ტრამპის და მასკის. მათთვის არის ცუდი. ესეც მე შეიძლება ვცდები და გამეხარდება თუ ვცდები. მე ეჭვება, რომ აქ პატრიოტული მოტივები იყოს. ქვეყნისთვის რა აჯობებს, თქვენ მასე აყენებთ საკითხს. ჯიბისთვის? ხო, არა, თუ ჯიბის ლოგიკა მოქმედებს. ხო, ხედავ შეერთებულ შტატებში რომ რა პროცესებიც მიდის. მიდი რა გადაიწყე რა და მოერგე ახალ რეალობას. არ ჩანს რომ ტრამპი იმარჯვებს. მაგიტო ვერ ერგება. აქ ლიბერალებიდან ეს ნაკადი არსებობს. ალიანსი მეტნაკლებად არსებობს. ტრამპი რა ღონეს ჯერ ერთი რამდენად მოღონიერდება და მერე ამათ მიმართ, ოპოზიციის მიმართ, რა პოზიციას დაიკავებს კაცმა არც. კაცმა არც ის კი არა, ნუ დაახლოებით გასაგებია, ხო? აი ის რომ მასკის ფოტო კოლაჟში საქართველოს პროტესტი დაბრალდა ლიბერალებს, როგორც ბრალდება იყო, ხო, ეს ფოტო მასალა. ეს უკვე ნიშნავს, რომ შემდეგი რაუნდი თუ გაიშალა მსჯელობა, ოპოზიციისთვის არ იქნება სასურველი. ამიტომ მათ ურჩევნიათ, ვისთანაც შეჩვეული არიან ურთიერთობას და დაფინანსებას, იმასთან გააგრძელონ ეს ურთიერთობა. ტრამპი მათთვის სახიფათოა. რა არის ეს რო იყოს უბრალოდ რაღაცა ესეთი მომენტი, მარტო პოლიტიკური, ეკონომიკური მომენტი, ხო? ჩვენ დღეს ვხედავთ ასევე რაღაც განსაკუთრებულ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, სადაც ოჯახის წევრებს შიგნით არის რაღაც დაპირისპირებები, საზოგადოება თითქოს გახლიჩილია. დიალოგი არ შეუძლიათ ერთმანეთში ადამიანებს. დიალოგის კულტურა გაქრა საერთოდ. მე და თქვენ დიალოგში არა იშვიათობა. კი. და აი ამ ფონზე რაღაც არაჯანსაღი მდგომარეობით ხვდებით მაინც. არაჯანსაღი მდგომარეობით ხვდებით. არსებობს იმის პოტენციალი ქართულ საზოგადოებაში, რომ აი ეს რაღაცნაირად გადაილახოს და რას ნიშნავს ამ ყველაფრის გადალახვა? აი პრაქტიკაში როგორ წარმოგიდგენიათ ამ ყველაფრის გადალახვა რა არის? ნუ მე იმ თაობას ვეკუთვნი, რომელსაც კომუნისტური პარტიის ისტორიას ასწავლიდნენ ბეჯითად და ჩვენ ვსწავლობდით, იმიტომ რომ გვაინტერესებდა გარდა იმისა, რომ სავალდებულო იყო, თავისთავად საინტერესო იყო, როგორ შეიქმნა ეს მახინა, მონსტრი. და მონსტრი შეიქმნა დაახლოებით ასე. სპეციალურად მივდივარ საბჭოთა კავშირში, რომ არ იქარდა. იყო რევოლუციური განწყობები რუსეთში. გერმანიამ სჭირდებოდა პირველი მსოფლიო ომის დროს რუსეთს გაყვანა დაპირისპირებიდან, დააფინანსა და ძალიან დიდ თანხებზე არის ლაპარაკი მაშინდელი მარკის კურსით, დააფინანსა ლენინი თავის გარემოცვით და ჩასვა და დაპლომბილ ვაგონში, დაბეჭდილი ვაგონი და ასე გამოატარა მთელი ფრონტი და ჩამოიყვანა პეტერბურგში. აბა და დააყენა პირდაპირ მას აღელვებული ხალხის წინ. პრაქტიკულად ესე იგი დამარცხებულმა უკვე თითქმის დამარცხებულმა გერმანიამ მოაწყო რევოლუცია. და შეიძლება აქ ჩვენთანაც ზუსტად ეს არის დამარცხებული ძალები მაქვთ პოტენცია რევოლუციის მოწყობის. რა თქმა უნდა, ხო და რაც მთავარია, რა იყო რევოლუციის ერთ-ერთი, რატომაც გავიხსენე. ერთ-ერთი მომენტი რევოლუციისა, ერთ-ერთი ლოზუნგი რევოლუციონერებისა იყო რაც უფრო უარესი, მით უკეთესი. ანუ რაც უფრო უარესი მდგომარეობა იქნება ქვეყანაში, მით უკეთესი რევოლუციისთვის. აი ასე მოაწყეს. არეულობა, ქაოსი, ანარქისტებთან ურთიერთობა, ანარქისტების მიშვება წინა, ასე მოაწყეს ეს რევოლუცია. და მერე თვითონ დაალაგეს. აქაც ქაოსი მზადდება. და მე თვითონ დაალაგო. მერე თვითონ რო დაალაგო, თუ მიეცემათ საშუალება, თვითონ დაალაგო. თუ არა და იყოს ქაოსი კაც. მთავარია დაფინანსება ვიცი იქნება. ამის ესე ვთქვათ, ამოცნობის რაღაც უნარჩვევები გამოიმუშავა ქართულმა საზოგადოებამ, იმიტომ რომ ერთხელ უკვე გადახდა სამოქალაქო ომი. არის პოტენცია მეორე სამოქალაქო ომის? ერთხელ სამოქალაქო ომი, რომელიც აგრეთვე არ იყო ჩვენი ომი რეალურად. იქ რუსეთი თამაშობდა. ანუ მანიპულაციური პროცესებია ძალიან ჭარბად. ქართულ სინამდვილეში, როგორც ყველა პატარა ქვეყანაში იყო. დიდი ქვეყნები, იმპერიებით გარშემორტყმული პატარა ქვეყნებში ყოველთვის ეს იმპერიები თავის ხელებს აფათურებენ. ჯერჯერობით არ ამოქმედებულა ის ფაქტორი, რასაც ქვია უმრავლესობა. პასიურია. პასიურია ძალიან. ხო. კულუარულ საუბრებშიც კი ოპოზიცია აცხადებს, რომ ვიცით, რომ არ გაყავდა. ანუ იციან, რომ 1,200,000 მხარდამჭერი აი ამ მხარეს არის. ოღონდ ეს მხარე არის პასიური. არა ორგანიზებული, მთავარი ეგაა. მაგრამ ნახეთ, თქვენ ჩემზე კარგად იცით, რომ მაინც საზოგადოებრივ დისკურსს უმცირესობა, აქტიური უმცირესობა და სხვა ისეთი ინსტრუმენტები, როგორიცაა მედია, როგორიც არის, რა ვიცი, ბოჰემა, როგორიც არის ჟურნალისტთა კლასი და ასე შემდეგ, ისინი ქმნიან. ჭარბი რეალობას უწოდებენ ხშირად. ჭარბ რეალობას უწოდებენ იმას, რაც ხდება. ეს ხო აგდებს გარკვეულწილად საზოგადოებას ნიჰილიზმში. ესეთი მდგომარეობა. კი. აი არის რაღაცა ცივი სამოქალაქო, ეხლა ხო ცივი სამოქალაქო ომი მიმდინარეობს. გადალახვის რამოდენიმე რაღაც მოდელი, ხო? ერთი არის ძალადობრივი მოდელი, ხო? ერთი ის რეპრესიებით მთავრდება. არარეპრესიული მოდელი არსებობს? მობეზრება. ანუ ნერვების თამაში უნდა იყოს, ესეთი ხანგრძლივი ნერვების თამაში? ნერვების ომი, ანუ სხვანაირად ნერვების ომს ეძახიან, ვის მობეზრდება. ეხლა მობეზრების იმაში არ ვიგულისხმობთ ის ძალადობაზე აქცენტი, რაც პოლიციაში ხდება. ეს უფრო მეჩვენება არის ეს აქცენტი იმისკენ, რომ პოლიციური ფაქტორი იყოს შემოტანილი, უფრო იმისთვის, რომ დესტაბილიზაციაზე რეფლექსი გამოუმუშავონ, რომ აქეთ, აი ისევე როგორც ეს მაშხალები აქტიურად რო ჩაახშეს, გაჩერდა მაშხალები, ხო? ეხლა შეიძლება რაღაცეებზე აქტიური ჩახშობის შემდეგ პროცესები გაჩერდეს და იყოს მარტო სეირნობა. აი იქამდე მიყვანა უნდათ, რომ მარტო სეირნობა იყოს. იმიტომ რომ სეირნობა თქვენ იკითხეთ, რომ ას ვერ ვხედავ, მაგით დაიწყეთ. ის ადამიანები, ვინც სეირნობენ ყოველღამე, ისინიც ხო ვერ ხედავენ აზრს. ხო, მაგრამ მათ ფინანსური რატომ შეიძლება ხედავენ რაღაც მოტივირებულობა? აი ესეთი კი, თავთავისი მოტივი შეიძლება ზოგიერთებს ჰქონდეთ, მაგრამ ზოგიერთებს აი დიდი მასები რო შეიყოლიო, ამისთვის მარტო ყველას ხო ვერ დააფინანსებ. ხო. იქ შეიძლება ლიდერი დაფინანსდეს, ოღონდ იმ ლიდერს უნდა გაყვნენ. არ მიყვებიან ლიდერს. ხო, აი ისე იშვიათი მოვლენა, თუ ჩვენ პირველ სამოქალაქო ომზე ვისაუბრებთ, იქ აშკარად გამოკვეთილი ლიდერები არსებობდა. ხო. სიგუა, კიტოვანი, იოსელიანი, გასამხედროებული ხალხი. დღეს ესეთი თითქოს დღეს თვითონ აქციის არა, თან იქეთ იყო გამსახურდია და ასე შემდეგ. ანუ მკაფიოდ ლიდერების დაპირისპირება იყო. და აქ თვითონ ისინი ამბობენ აქციის მონაწილეები, რომ ჩვენ არ ახოს ლიდერი. რას ნიშნავს ეს ჩვენ არ ახოს ლიდერი? ანუ რატომ არის ჯერ ეგ რატომ არის კარგი? და რას ნიშნავს ეს? ალბათ ნაწილობრივ ნიშნავს თვითონ ოპოზიციის დევალვაციას. ხო, ხშირად მოგვისმენია ახალგაზრდების მხრიდან, რომ პოლიტიკა არ გვინდა, ჭუჭყიანია, ცუდია და ასე შემდეგ. ეს განწყობილება სისულელეებს აკეთებს. ეს განწყობილება შექმნა ოპოზიციამ ძირითადად. ანუ ოპოზიციამ ვერ შექმნა მომგებიანი მათთვის ალტერნატივა. აი ოპოზიციას რო შემოეთავაზებინა საზოგადოებისთვის გამართული პროგრამების გარშემო მსჯელობა ესეთი აკადემიურ სტილში თავისი ლიდერებისა, ლიდერებიც ეყოლებოდა და მიმდევრებიც ეყოლებოდა. სასტვენის ხმაზე აყოლა, ნუ რამდენი შეიძლება აყვეს. თან არნახულად დიდი რაოდენობის მოქალაქეები არიან, რომლებიც არ დადიან არჩევნებს. მგონი 48-59% იყო, რომელიც არ დადის არჩევნებს. ანუ ეს არის ის მასა, რომელიც რაღაცას ელოდება, რომ ან ერთი მხრივ შეიძლება მისი ნაწილი ინერტულია, ვინც არ უნდა გამოჩნდეს, მაინც ინერტულად არჩება, მაგრამ ნაწილი უბრალოდ გულაცრუებულია იმ პოლიტიკური სისტემისგან, რაც არის პარტიებისგან. და შეკითხვა, როდესაც ხარ ამერიკელი და უბრალოდ სოციოლოგიურად უყურებ, რომ აი ამდენი ადამიანი არ დადის. მე უნდა მოვაწყო ამ ქვეყანაში გადატრიალება. მე ხო უნდა ვიმუშაო ამ ადამიანებისთვისაც, ხო უნდა შექმნა ესეთი პოლიტიკური ძალები. რატომ არ ხდება გარედან ესე ვთქვათ, იმის მობილიზება, რომ ახალი ისეთი პოლიტიკური ძალები შეიქმნან, რომლებიც უნარიანები იქნებიან იმ ამოცანების შესასრულებლად, რაც მათ უნდათ. ხო, რაც მათ უნდათ, ეგ საინტერესო დასმა საკითხის, იმიტომ რომ რა უნდათ, მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ არაა ჩამოყალიბებული თვითონ ევროპულ სტრუქტურებში, დასავლეთში. უნდათ ქაოსი, მაშინ მიიღებენ იმ ქაოსს. არც ოპოზიციის გამარჯვება არ უნდათ. ატყობთ, რომ არ არის არანაირი მუშაობა თვითონ ოპოზიციურ პარტიებთან იმაზე, რომ იყვნენ უკეთესები. და რატომ? აი შეკითხვა მაქვს. მთავარია, რომ ატრიალდეს ქვეყანა. ხო, მაგრამ რაღაც ატრიალებას, რაღაც ხარისხი ხო ჭირდება, მაგალითად ჭირდება ის, რომ როგორც რაღაც პერიოდში იყო ავტომატიანი ადამიანები გადმოიბირო და შემხარეს იყოს ხელისუფლების წინააღმდეგ. ეგ ერთი გჭირდება. შესაბამისად გჭირდება, რომ ამ იარაღიან ადამიანების ისთვის ვინცა ავტორიტეტი, ის გადმოიბირო. მერე ბუნებრივად ესეთი ადამიანები გაშავდებიან საკუთარი ქმედებებით, მაგრამ ნუ რაღაც ელემენტარული ანიბანი არის გადატრიალების. რაც მოხდა სამოქალაქო ომში საქართველოში. ეხლა იგივე პროცესებია. არა. არ არის. ის კი არა, დაგიმატებთ ეხლა მე ტრიალებდი ხელისუფლების პარლამენტშიც ვიყავი იმ დროს და შევარდნაძესთანაც 2013 წლის ვარდების რევოლუციის დროს. დადიოდა მაილსი ელჩი და მინისტრებს ეუბნებოდა შევარდნაძეს, თუ არ გადააგდებთ, არაფერი გეშველებათ. და მართლაც მინისტრებმა ზურგი აქცია, შევარდნაძეს მარტო იყო მერე. აქ მასაც ნაბიჯით არ გადაუდგიათ. დიდი ტრიბუნიდან იძახიან თან მსოფლიოს გასაგონად, რომ ხელისუფლება თუ არ შეიცვალა, ევროპას კარი დაეხურება. შიგნით სამზარეულოში არ უმოქმედიათ. თუ გასაგებად ვამბობ. ეს მაილსის ამბავიც მერე მე ცალკეული მინისტრებიდან მე გავიგე. თორე საჯაროდ გახმაურებული არ იყო. სუფთად მუშაობდა. სუფთად მუშაობდა მაშინ. ხო. და ეხლა გახმაურებიდან იწყებენ და შიდა სამუშაოს არ აკეთებენ. ეს ერთი ლოგიკა აქვს ამას. კორუფციის დოზა ხო არა ძალიან იმდენად მაღალი, როცა არ მიდის ინფორმაცია, სწორი ინფორმაცია. ამასთან ხო არა გვაქვს საქმე. და ხშირად არის ხოლმე, როდესაც ცენტრმა არ იცის რა ხდება პერიფერიაში. კი. ეგ მოდი ასე დავარქვათ. ბრძანების გამცემმა არ იცის რა ხდება იქ, რაზედაც უნდა გასცეს ბრძანება. ეხლა რომელი ცენტრია, რომელი პერიფერია, ეგ სხვა საკითხია, მაგრამ ეგა მეფის პრობლემა. მაგიტო იყო ტყაპოჩის სვამდე და გადიოდნენ ხალხში და ეგ არის ნებისმიერი იერარქიული ურთიერთობების პრობლემა. მაგრამ ხვდებიან მაგას ამერიკელები ან ევროპელები? გაითვალისწინეთ ერთი რეალობა თქვენ გაითვალისწინეთ ახლა მაყურებელმა უფრო ზუსტად, რომ ლამის 30 წელი დასავლეთი დღევანდელ დღემდე მოვიდა ისე, რომ გამოეპარა კონსერვატიზმის ნოსტალგია კონსერვატიზმის თაობაზე. მიუხედავად იმისა, რომ პირველი ტრამპის გამარჯვება ეს სიგნალი გააჩინა, არ ჩათვალეს სერიოზულად და ლიბერალებმა გააგრძელეს ისევე, როგორც იქამდე იყო. აი ეს თუ კი თავიანთი მიზნების მიღწევაში უშვებენ ამ ტიპის შეცდომებს, რომ ვერ ხედავენ რა ხდება ადგილზე. ჩემი ქართულის მიზნების მიღწევაში გაითვლიდნენ იმას საქართველოში რა ხდება? ანუ მარტივად სხვა ენით რო ვთქვათ, მოხდა პოლიტიკური კლასის დეგრადაცია. მათი სტრატეგიული აზროვნების დეგრადაცია. გეთანხმებით? თან შემიძლია დაგიმატოთ, აუცილებლად უნდა მომხდარიყო. რატო? მე ინტრიგანიც ვარ, ფსიქოლოგობა, ინტრიგანობა. ფსიქოლოგობა. რადგან ფსიქოლოგიაში არის შესწავლილი სოციალური პროცესები და სპეციალური ის არის, რომ აი გადაწყვეტილებაა მისაღები, ხო? ბევრმა ხალხმა უნდა დიდმა რაოდენობამ ხალხისამ უნდა პირველი კლასიფიკაცია ავტორიტარიზმის, დემოკრატია და სოციალური ჯგუფის კურტ ლევინის ფსიქოლოგიის გაკეთებული. და იქ აღმოჩნდა და ასევე უამრავი რამე აქვს გაკეთებული და დადგენილია, რომ ჯგუფური გადაწყვეტილება დიდი ჯგუფის ყოველთვის უფრო დაბალ ინტელექტუალურია ვიდრე ინდივიდუალური. ან ზედმეტად ფრთხილია, ან ზედმეტად გაბედულია. ადეკვატური იშვიათად. დემოკრატიის წყობამ შეიძლება მოქცეს ხელისუფლების საუკეთესო სურათი? ნუ აქ შეიძლება მეორე გითხრას, რომ აქ დემოკრატიის პრობლემა კი არა, ის არის, რომ ოლიგოპოლია შეიქმნა ამერიკაში. ეგ აღარაა დემოკრატია. სხვათა შორის თვითონ დემოკრატიის ინდექსითაც შეერთებულ შტატები ახლა შეგიძლიათ ნახოთ, ყველა გადაამწოს იმას ვეუბნები მაყურებელს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არასრული დემოკრატიაა. არასრული, კი. არასრული დემოკრატიაა. ეს არ არის პატარა ევროპული ქვეყნები, ხო? როგორც სკანდინავია სრული დემოკრატიული ქვეყნებია და გერმანია სრული დემოკრატიული ქვეყნად ითვლება. ამერიკა არ არის ესეთი. და ვერც იქნება, დიდია ძალიან. და ამან გამოიწვია ის, რომ ყველა ესეთ სისტემაში არსებობს ძალიან ისეთი რამ, რომ საერთო ინტერესებზე მეტად კერძო ინტერესები როდესაც დომინირებს, კერძო კორპორაციული ინტერესები როდესაც დომინირებს, კორპორაციას აქვს ერთი მინუსი, ის ვერ ხედავს მთლიან სურათს, ის ხედავს მის ინტერესებს, ვერ ხედავს კი არა, ფეხებზე კიდია. ხო. ჩვენთანაც დაახლოებით ესე მოხდა, რომ ესე იგი იმის მიუხედავად, ეხლა რომ დინამიკაში შევხედოთ ქართულ ოცნებას 2012 წლიდან. აბსოლუტურად ყველაფერს, ყველა თითქმის ყველა მოთხოვნას შეერთებული შტატებისგან იქნებოდა თუ ევროპისგან ასრულებდა. ყველა რეკომენდაციას ცდილობდა რომ შეესრულებინა. ყოფილიყო რაღაც სამაგალითო ნიმუში, ცდილობდა რომ ინტეგრირებული ყოფილიყო. არ მიიღეს. პარამეტრები იცავდა და რა. ჯობნი საქართველოს ჯობნის ყველანაირი პარამეტრით, როგორც უკრაინას, ისე მოლდოვას, ისე ბევრ აღმოსავლეთ ევროპის სახელმწიფოებს. ამის მიუხედავად ეს პარამეტრები უცბად ქრება, თუ ეს ჯგუფი არ არის ინტეგრირებული იმ კორპორაციაში, რასაც ლიბერალური რაღაც კორპორაცია ქვია. იმათ რო არ შეეშინდეს ტერმინების მოყურებულს, იმათი კამპანიის წევრი არ არის. რაში გამოიხატება? არ აკეთებს საქართველო იმას, რაც იმათ უნდათ. შო. შო. და არ აკეთებდა ისე მაყურებლის აყურადღებოდ, თორემ თქვენ კი იცით, არ აკეთებდა რამდენიმე საქმეში საქართველომ სიჯიუტე გამოავლინა რამოდენიმე საქმეში. ჩინეთთან არ იქონია ურთიერთობაო, ამერიკამ უთხრა, ესენი ჩინეთთან დაამყარეს ურთიერთობა. იქ რაღაც ამერიკამ მაშინდელმა ბაიდენის ამერიკამ გამოაცხადა იმაზე მეორე ფრონტთან დაკავშირებით უთხრეს უარი. ბაიდენის ამერიკამ შესთავაზა ინტენსიური კონტაქტები ლიბერალებთან, უთხრეს უარი და შევარდნენ კონსერვატორებში. ესე იგი სამი მნიშვნელოვანი საკითხზე გაჯიუტდნენ. გადასაგდებია ოცნება აპარა არის. ჰა? არა? კი, მაგათი თვალსაჩინო ალბათ ხო ეგრეა. აქ არის ერთი ესეთი მომენტი. ეს მომენტი არის, როდესაც შენი რა სტრატეგია უკვე მრავალ რეგიონში წარუმატებელია. იმ პოლიტიკ რა პოლიტიკასაც შენაწარმოებ. წარუმატებელი აღმოჩნდა ჩვენგან უფრო შორს, მაგრამ ავღანეთში წარუმატებელი აღმოჩნდა უკრაინაში, წარუმატებელი აღმოჩნდა მოლდოვაში, წარუმატებელი აღმოჩნდა სომხეთში. და მაგალითი აი ამ ბოლო პერიოდში წარმატების მაგალითი აღარ გაქვს. იმ დროს, როდესაც შენ ხედავ, რომ ჩინეთთან ვის დაახლოვდა, საკმაოდ ბევრი სახელმწიფოს ეკონომიკური ზრდა დაიწყო რაღაცა მეგა გეოპოლიტიკური და გეოეკონომიკური პროექტების ესე იგი პროცესი, ესე ამუშავება და გაჩნდა წარმატების სხვა მოდელი. არა დასავლური წარმატების სხვა მოდელი გაჩნდა. რამაც გამოიწვია ესეთი ის არალიბერალური. არალიბერალური. იმიტომ რომ მე ეჭვი მაქვს, რომ კონსერვატორების გაძლიერება დადებს უფრო გამართულ მოდელს, რომელიც ორიენტირებული იქნება სუვერენული პრინციპების გატარებაზე. აი ამ ეს ცოტა პროვოკაციულ შეკითხვას დავსვა. აი ამ პროცესში ზოგადად მიმართება ევროკავშირთან მიმართებაში. რამდენად ადეკვატურია ამ რეალობიდან გამომდინარე, რა რეალობაშიც დღეს ჩვენ ვიმყოფებით? იმას ვკითხულობ, რომ ეხლა იმ რეალობაში, სადაც ვართ და სადაც ითქვა, რომ 2030 წლამდე ევროკავშირი არ ფართოვდება, ეს ითქვა. როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ უსაფრთხოების პრობლემა თვითონ ევროკავშირს უდგას, ჯარი არ ახავთ. რამოდენიმე სახელმწიფო, ესა ფინეთი, ეს არის პოლონეთი და საფრანგეთი. დანარჩენს ბრიტანეთს არ აყავს ჯარი. შესაბამისად, არათუ ნუ გაფართოებას თავი დავანებოთ, უსაფრთხოება არ მოდის ევროპიდან. და მაშინ როცა საფრთხე მოდის რუსეთიდან. საკმაოდ რეალური. და ლოგიკური მომენტია, რომ გამანეიტრალებელი ამ შემთხვევაში ჩინეთი გვევლინება. იმიტომ რომ რუსეთი დამოკიდებულია ახლა ტექნოლოგიურადაც და ეკონომიკურადაც. ეს ლოგიკა ხო უნდა მივიდეს ქართულ ადამიანამდე. და როდესაც ამას ეწინააღმდეგები, ანუ ეს უცოდნერობით მოგდის თუ სხვა რაღაცის ბრალიც არის? რომელსაც კითხვა, რომელსაც თქვენ აყენებთ, ხშირად გამჩენია, ბუნებრივი არის, მაგრამ ნუ მერე ვცდილობ, რომ ლოგიკა იპოვო რა, პირდაპირ არავინ არ. ნუ მე მგონი ერთადერთი ლოგიკა ადრე, ეხლა არ ვიცი რას იზამენ, ადრე იყო ის, რომ არ უნდათ ქვეყნების, ნუ არ უნდათ იმის თქმა, რომ მე ვარ ამის წინააღმდეგი და ამის მომხრე. მაგრამ ეხლა უკვე deep state-ზე წავიდა ლაპარაკი და არ წავენ თავში ლიბერალებს. დასამალი აღარაფერია, მაგრამ დაალაგებენ და აწყობენ თუ არა ის რიტორიკას, რომ ადამიანები მიხვდნენ რა ხდება, აი ეგ არ ვიცი. იმიტომ რომ პიარში ცოტა მოვიკოჭლებთ. მიზეზი რა არის? პიარში რომ მოვიკოჭლებთ, აი წმინდა პოლიტიკური კულტურაა დაბალი. აი გაიხსენეთ, პიარი ვის ქონდა სპონტანურად პიარჩიკები ვინ იყვნენ? ზვიადი, მერაბიცკი, რომელიც დიდი რიტორი არ იყო, მაგრამ იცოდა რა, როდის რა ეთქვა და ასე შემდეგ. ანუ პოლიტიკურ ბრძოლაში გამოცდილი ადამიანები. ხო, წინა ფლანგზე წამოვიდნენ ცოტა ტექნარი ტიპები და არა ქარიზმატული ტიპები. ეს ჩანს ჩვენ პოლიტიკაში ჩანს. არა მარტო ერთი მიმართულებით, ორივე მიმართულებით. და რამოდენიმე წლის წინ, როგორიც არ უნდა ყოფილიყო, ნუ პიარი კარგად ქონდა ათვისებულ სააკაშვილს. კი. შევადაროთ ხაბეიშვილი, ამ ელია პიარის თვალსაზრისით სააკაშვილს, ხო? ყველანაირად ჩამოვარდებიან. რა თქმა უნდა. ოღონდ სააკაშვილის პიარმა კარგი ნიადაგიც პოვა. იქ სააკაშვილში დაინტერესებული იყო ერთდროულად ამერიკაც და რუსეთიც. აქ ეგრე არ არის. ახლა არავის არ აქვს მასეთი მიზანი. ნუ მაშინ ბუში ტყუილა კი არ ჩამოვიდა თბილისში, ბუში, ამერიკის პრეზიდენტი. ეგ იყო ძალიან დიდი პიარი და ეგ იყო ძალიან დიდი, ესე იგი, აღიარება ხელისუფლების მაშინდელის. ხო. და იმანაც შემთხვევით არ გააკეთა ეგ აღიარება, თვითონაც ჭირდებოდა, რომ მაგალითი ყოფილიყო, რომ აი ვარდების რევოლუცია რა კაი რამე. იმიტომ რომ აქ რაც თქვა თბილისში, ამ რევოლუციებით ავღანეთამდე გავალთ. ახლა რაჭკუის იყო ბუში, მიხვდით, რომ ვარდების რევოლუციით აპირებდა ავღანეთამდე გასვლა. ხო, ისე რომ ეგ მოდელი რაც ჩვენ გვაქვს და ხშირად რომ პოლიტიკაში ვინც არიან, ჭკვიანები არიან, უფრო ლოგიკურად მუშაობენ. მით უმეტეს უცხოურ პოლიტიკაში ვინც არიან, არ იქა იმათ არ იციან? არ იციან. და ეგრეთ წოდებული პიარშიკები ვინც არიან, ისინი სუსტებიანენ თუ არ იყენებენ უბრალოდ, როგორ გონია? იცით რა, პიარის გამოყენებას აქვს ერთ თავისებურება. იყენებდა მაგალითად ჟვანია სააკაშვილი თავის დროზე, ოღონდ საერთოდ არის ერთი სპეციფიკა. პიარშიკი არ შეიძლება ჩამოიყვანო, ჯერ ერთი უნდა ეცადო რომ სხვა ქვეყნის არ იყოს, იმიტომ რომ სპეციფიკა უნდა იცოდეს. საკუთარი მოსახლეობის სპეციფიკა, კულტურა. ეგ ერთი რუსებმა გააკეთეს, ჩამოიყვანეს ამერიკელები, ოღონდ დაუსვეს გვერდით რუსები. ისე რომ აი ეს უცხო კულტურის მოვლენა მოხსნეს. იმიტომ რომ არ ესმის სხვა კულტურა რა ჩამოსულ. იმიტომ კი არა რომ რაღაც საიდუმლოებები გასქდება, თუმცა ეგიც არის. მაგრამ კულტურა არ ესმის, საიმისოთ რომ მიხვდეს. მასე იყო ჩვენთან პიარჩიკმა ურჩია ერთ-ერთ პარტიას ლიდერზე, რომ ეს არის ბიზნესმენი, მეპუ, რა მახსოვს ეს. და მთელი თბილისი კვდებოდა სიცილეს, ხო? ისევე როგორც პიარშიკმა ურჩია სალომეს არჩევნების დროს, სალომეს სახელი და გვარი მიეწერათ სხვადასხვა სურათებისთვის. ის შევკვდებოდა ივანიშვილს, რომ სალომე სახელი ეწერა და სხვა იყო გამოსახული ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნების. იმიტომ რომ კულტურა გაქვს სხვანაირი. ის რაც იქ ჭრეს, აქ არ ჭრეს. აი ბოლოსკენ მივდივართ და ერთ თემაზე მინდა გავამახვილო ყურადღება. და თქვენ ახსენეთ არაერთხელ კონსერვატიული რაღაც შემოbrunება. კონსერვატიზმისადმი ნოსტალგია. ზოგადად, აი თანამედროვე კონტექსტში, მე არ ვიძახი ახლა მე-19 საუკუნეში სხვა იყო კონსერვატიზმი. თანამედროვე კონტექსტში და განსაკუთრებით ქართულ კონტექსტში. რას ნიშნავს ეს კონსერვატიზმისკენ შემოbrunება? რა არის ეგ რეალურად? კონსერვატიზმის იმაში თუ რა არის ზოგადად იდეა? არა, ზოგადად არ მგვენე. კონკრეტულად აი ამ რეალობაში რას ნიშნავს გაკონსერვატორება მართველი კლასის, რაც ნიშნავს ზოგადად ლიბერალიზმისგან დაშორება. ლიბერალიზმს კონცეპტუალურად გლობალიზაცია არის ლიბერალიზმის ერთ-ერთი გამოვლენა, ხო? გლობალიზაცია ხო ნიშნავს, რომ ადგილობრივი კულტურები უნდა ჩაქრეს. აი რაც კომუნისტებთან იყო რა. იგივე ხაზით მიდის. ადგილობრივი კულტურები უნდა ჩაქრეს, რომ ერთი ზოგადი კულტურა იყოს. ამიტომ ადგილობრივ ეკლესიას, ადგილობრივ სქესი რამდენია და ამ ტიპის საკითხებს ლიბერალიზმი ურტყავდა და საკმაოდ ეფექტურად. ფაქტია, რომ ევროპაში გაქვს ეგ ტენდენცია. კი. აღმოსავლეთისკენ და ჩვენ უფრო აღმოსავლური ოფოფები გვაქვს, აღმოსავლეთისკენ არ გამოდის იგივე. იმდენად უცხო რამეებს თავაზობს ლიბერალიზმი. და იმდენად მოხერხებული ლიბერალიზმიც არაა, რომ დაფიქრდეს, აბა ქართველი იქნება თუ ჩინელი თუ ავღანელი, იქნებ მივხვდე იმას, რა უნდა და როგორ გადმოვიბირო ჩემსკენ უფრო ეფექტურად. ძირითადად გადმობირება ხდება ფულით და არა კულტურით. და ნუ მერე იმას ვიღებთ, რაც თქვენ უკვე ჩამოთვალეთ. იქიდან გამოქცევა, იქიდან ეს, ანუ მარცხიანი ნაბიჯები გადადგა ლიბერალიზმს. უფრო კონკრეტულად ვთქვათ, ეს იქნება თუ არა რაღაცა დემოკრატიის კრიზისი. თუ ეს პირიქით ეს იქნება დემოკრატიის. რომელ დემოკრატიას გულისხმობთ? ანუ რაც აქამდე გვესმოდა. საარჩევნო, არა, იქ ხო იცით, საარჩევნო დემოკრატია და შიდა ურთიერთობების დემოკრატიზაცია. შიდა ურთიერთობების დემოკრატიზაციას ვსაუბრობ. ხო. საარჩევნო დემოკრატია ყველგან არის პრაქტიკულად, შიდა ურთიერთობების დემოკრატია მე მგონი გვექნება. იმიტომ რომ ეგიც ჩვენი ტრადიციაა. არ დაგვავიწყდეს მართლა რომ თავადებმა მოითხოვეს კარავი თამარისგან, ხო? ანუ როცა ლიდერობის ტენდენცია ძლიერია, ის ლიდერები აიძულებენ ხელისუფლებას გახდეს უფრო დემოკრატიული. ლენჩების საზოგადოებაში დემოკრატია ვერ იქნება. იქნება, ნუ რაც გვაქვს დავუშვათ ტიპიური რუსული ისტორია, ხო? ავტორიტარიზმის ისტორია. როგორც კი აქტიური ხდება პირდა ამერიკული ისტორია. იმებით თოფით და იარაღით რო იყო ყველა შეიარაღებული. იმათ გააკეთეს დემოკრატია. სწორედ იმიტომ, რომ არ დათმეს თავიანთი უფლებები. ამიტომ მგონია, რომ დემოკრატია გვექნება. უღრმესი მადლობა. პირიქით. ამ მოგვეწურა დრო. იმედია თქვენთვის საინტერესო იყო ეს გადაცემა. ჩვენ შევეცადეთ, შევხებოდით როგორც საგარეო, ისე საშინაო პოლიტიკას. იწყება ახალი ეპოქა. და ამ ეპოქაზე უნდა ვიმსჯელოთ, ჩვენ ადგილზე ამ ეპოქაში. და ამ მსჯელობაში საინტერესოა როგორც ფსიქოლოგის, ისე პოლიტოლოგის, ისე სოციოლოგის აზრი. მოკლედ, გაწერეთ კომენტარები, იყავით აქტიურები. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე. Ow!